მოგესალმებით. თუ თქვენ ახლა აჭარის ტელევიზიას უყურებთ, აქვე გეტყვით, რომ ახლა ჩვენთან Zoom-ი განათლებაზეა. მე მარი ბოლქვაძე ვარ ამ გადაცემის წამყვანი და ამიერიდან ყოველ პარასკევს მხოლოდ განათლების თემებზე მოგიყვებით. ვისაუბრებთ აქტუალურ საკითხებზე და თავად თქვენგან მოვისმენთ, რა გაწუხებთ, რა არის მნიშვნელოვანი თქვენთვის და ერთად დავსვამთ კითხვებს მათ იმის სამართით, ვინც განათლების თქვენი კონსტიტუციურად გარანტირებული უფლების დაცვაზეა პასუხისმგებელი. დღეს ჩვენი Zoom-ი დისტანციური სწავლების საკითხებზეა და ამ გადაცემაში ნახავთ დაცულია თუ არა ეს უფლება მაგალითად აჭარის მაღალმთიან სოფლებში. მერვე თვეა ქვეყნის საგანმანათლებლო დაწესებულებები სწავლების დისტანციური მეთოდის ათვისებას ცდილობენ, რომელსაც ერთი შეხედვით ბევრი არაფერი, კარგი ინტერნეტი, საჭირო ტექნიკა და ონლაინ სწავლებისთვის შექმნილი პროგრამის გამოყენების ცოდნა სჭირდება. თუმცა მერვე თვეა ქართული საგანმანათლებლო სისტემა ონლაინ სწავლებით გადაჭარბებული არ იქნება თუ ვიტყვით, რომ წვალობს. ასობით მოსწავლე განათლების შესაძლებლობის მიღმაა დარჩენილი. ასობით მოსწავლისთვის სწავლა ჯერ კიდევ ტელევიზორის წინ ჯდომას და ტელეგაკვეთილების მოსმენას ნიშნავს. მათ მიერ დასმული შეკითხვები კი, რა თქმა უნდა, უპასუხოდ რჩება. აჭარაში 60,000-ზე მეტი მოსწავლიდან 6,000 ცდება მათი რიცხვი, ვინც ონლაინ გაკვეთილებს სრულფასოვნად თითქმის ვერასდროს ესწრება. ამის მიუხედავად, მასწავლებლებს მოსწავლეების დასწრების აღრიცხვა და ნიშნებით შეფასება მაინც დაავალეს. რა სურათი გვექნება სასწავლო წლის ბოლოს? მოახერხებს თუ ვერა მოსწავლეები მოახერხებენ თუ არა ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებული მიზნების მიღწევას ამ ფონზე და რა შედეგს მოგცემს გრძელვადიან პერსპექტივაში თითქმის ერთწლიანი განათლების კარანტინი. სტუმრებთან ერთად უნდა განვიხილოთ ეს თემები დღევანდელ გადაცემაში, ასევე გაჩვენებთ აჭარის მაღალმთიანეთში მცხოვრები მოსწავლეების ყოფას, რა ხდება განვითარებულ ქვეყნებში, ესეც უნდა გაჩვენოთ, რა დააკლო პანდემიამ მაღალ განვითარებული ქვეყნების საგანმანათლებლო სისტემას და ასევე მოგასმენინებთ, როგორია განათლების სისტემის ცვლილებებზე პოლიტიკური პარტიების ხედვები, რომლებიც ქვეყნის საკანონმდებლო ორგანოში უკვე მოხვდნენ. დღევანდელ გადაცემაში უფრო ახლოს გაგაცნობთ ასევე ადამიანს, რომელიც ქვეყნის საუკეთესო მასწავლებლის ტიტულის მფლობელია. ასე რომ დარჩით ამ არხზე, მომართეთ თქვენი Zoom-ი განათლებაზე, ახლა კი შემოგთავაზებთ სიუჟეტს, რომელიც ნათია ლომაძემ და მინდია მალაყმაძემ მოგვიმზადეს და დავბრუნდებით ეთერში. ხულოს სოფელ ვაშლოვაში მცხოვრები აბულაძეების ოჯახში 4 მოსწავლეა. ამიტომაც დილა აქ ონლაინ გაკვეთილებით იწყება. Teams-ის პროგრამაში ჩართვას, სადაც გაკვეთილი ტარდება, მოსწავლეები სკოლაში მიღებული ნეტბუქებით ან პირადი ტელეფონებით ცდილობენ, თუმცა როგორც ამბობენ, ყოველთვის ვერ ახერხებენ. არის მომენტ ვერთვებით, მომენტ ვერ ვერთვებით. ეს რა თქმა უნდა ჩვენ შვილების ცოდნაზე აღისახება, მაგრამ არ არის მეტი შესაძლებლობა არაფერი. ზოგს ტელეფონით ვთავთ, კომპიუტერი აქვთ ბავშვებს, მაგრამ არ დარჩა ხარისხებით, ალბათ ასეა, თორე ახლა ძირში არ დავადგინა და არაფერი გაითიშა ვეღარ ჩავთევით. არის რომ რამოდენიმე გაკვეთილებზე ვერ ჩნდებიან ჩემი ბავშვები. ავიდრის პერიოდში საერთოდ ცუდი არის ინტერნეტი. არის მომენტ რომ რეკავენ ან Teams-ში რეკავს მასწავლებელი ან რაღაცაში და ვერ გამოდის ტელეფონით. დაურეკავთ მასწავლებელს, ჩაგვაწერიებს დავალებას, გაკვეთის და ისე მუშაობთ. გაკვეთილზე დასწრება ხან ეზოდან და ხან მეზობლის სახლიდან უწევთ სხვა მოსწავლეებსაც. თავარი მიზეზი აქაც ონლაინ პროგრამაში ჩართვაა. სოფელზვარეში მცხოვრები ნანა გათენაძის თქმით, ინტერნეტ პაკეტების შესაძენად ფინანსების მობილიზება მშობლებისთვის კიდევ ცალკე პრობლემური საკითხია. ხან დროს არ მქონდათ იგი რომ საშუალება რომ ჩამერთო ინტერნეტი და მაგის გამო გადავიღო. თუ შეუძლია მთავრობას რომ მოგხედოს. ფინანსურად ახლა თვეში ჩვენ გვინდა 30 ლარი ულიმიტო ინტერნეტი რომ ჩავთო ბავშვებთან. ხო რომ ვამეცადინო შვილი. თავ დაზღვევით ხანი რა ვიცი ძალიან უჭირს. მაგალითად ჩართული არის 6-7 მოსწავლე და ყვება გაკვეთილს, ხომ ჭედავს ინტერნეტი, ხან ჭედავს, ხან ელაპარაკობენ, ხან ესმიან, ხან არ ესმიან და ხან იქით გადავადგილდით, ხან გადაჟე იმდენი დრო გავიდეთ, ეზოშიც გავედით. თითოეული შეიძლება რაღაც მიზეზების გამო ვერ ჩაერთოს, თუმცა ისინი აქვთ საშუალება რომ ნახონ ეს ჩანაწერი. სხალთის სკოლის დირექტორის თქმით, ონლაინ გაკვეთილებზე ტექნიკური ხარვეზების შემთხვევაში მოსწავლეებს ჩანაწერს თავაზობენ. რამდენ მოსწავლეს და რა ტიპის მხარდაჭერა სჭირდება ონლაინ ფორმატში სწავლისას. თემურ შაინძის განმარტებით დისტანციური სწავლების ანალიზი განათლების სამინისტროს ინიციატივით უკვე მოამზადეს.
დაწყებულია პროცესი. ახლა შესაძლებელია უკვე სულადაც იყოს დაფარული. მე დღევანდელი და გუშინდელი მონაცემები არ გადამიმოწმებია და ამიტომ ვერ მოგცემთ ინფორმაციას. თუმცა ბავშვებს ამის გარეშეც ჰქონდათ წვდომა ინტერნეტთან, მეტნაკლებად იყო შემთხვევა რამდენიმე, როდესაც კომპიუტერული ტექნიკა ჰქონდათ ბავშვებს წყობრიდან გამოსული და ჩვენ დავეხმარეთ რესურს ცენტრის საშუალებით, რომ ამ ტექნიკის სრულყოფილად ჩართვაში ასეთ შემთხვევები ჰქონდა. ხულოს რესურს ცენტრში, რომელიც მაღალმთიანი აჭარის 50 სკოლას აერთიანებს, ამბობენ, რომ სირთულეების მიუხედავად დისტანციური სწავლების მიღმა არც ერთი მოსწავლე არ დარჩენილა და არც ტექნიკური აღჭურვილობის პრობლემით მიუმართავთ მშობლებს. ინტერნეტი არის ყველგან, უბრალოდ არის ძლავრი ინტერნეტის პრობლემა შეიძლება იყოს. ამ ეტაპზე ჩვენ დირექტორებისგანაც რა მონაცემები გვაქვს, ამ ეტაპზე აბსოლუტურად ყველა მოსწავლისთვის ხელმისაწვდომია ინტერნეტი და არსად ისეთი პრობლემა არ გვაქვს, რომ რაიმე ზეგავლენა, უარყოფითი ზეგავლენა იქხოლიოს სასწავლო პროცესზე. კომპიუტერთან და სხვა თქვათ ინტერნეტ მოწყობილებებთან დაკავშირებით მომართვიანობა საერთოდ არ ყოფილა, ვინაიდან ალბათ არ იყო საჭიროება ამისა. აქედან გამომდინარე, რომ მომართვა არ ქონია. შესაძლოა სკოლებში იყო რაღაც გარკვეული მოთხოვნები მიმართვები, თუმცა კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ტექნიკის თვალსაზრისით უზრუნველყოფილი არიან მოსწავლეები, თქვენ იცით, რომ ინტერნეტ კომპიუტერის პროგრამა დიდი ხანია მოქმედებს. აჭარის განათლების სამინისტროს ინფორმაციით კი სხვადასხვა მუნიციპალიტეტში და მათ შორის მაღალმთიან აჭარაშიც არიან მოსწავლეები, რომლებიც ვერ ახერხებენ სასწავლო პროცესში ჩართვას. ასეთ შემთხვევაში მათი განმარტებით სკოლები ალტერნატიული კომუნიკაციის გზებს იყენებენ. ამ მონაცემებზე დაყრდნობით სამინისტროში აცხადებენ, რომ ტელესკოლისა თუ სხვა ინტერნეტ რესურსის გამოყენებით მოსწავლეთა 98% დისტანციურ რეჟიმში სწავლობს. უწყების მიერ მოწოდებული ინფორმაციით, TIMSS პროგრამაში, ანუ ონლაინ გაკვეთილების პროცესში, მოსწავლეთა დაახლოებით 10% არ არის ჩართული. საქართველოს ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებებში სასწავლო პროცესის დისტანციურად წარმართვისა და მიღებული შედეგების შეფასების წესისა და პირობების დამტკიცების შესახებ ბრძანებით სკოლა ვალდებულია უზრუნველყოს მის ხელთ არსებული ყველა შესაძლებლობის გამოყენება, რათა არც ერთი მოსწავლე არ აღმოჩნდეს დისტანციური სასწავლო პროცესის მიღმა. სკოლების მხრიდან იდენტიფიცირებულია მოსწავლეები, რომლებიც რიგი მიზეზების გამო ვერ ერთვებიან სხვა ბავშვებთან ერთად სასწავლო პროცესში. შესაბამისად, შემუშავებული აქვთ სწავლების სხვა გეგმა და ასეთ ბავშვებთან მიმდინარეობს ინდივიდუალური მუშაობა. პედაგოგები მოსწავლეებთან შეთანხმებით სხვადასხვა კომუნიკაციას იყენებენ, როგორც ტელეფონით, ასევე სოციალური ქსელების გამოყენებით. იმის მიხედვით, თუ რა ურჩევნია თავად მოსწავლეს ან მშობელს. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით აჭარაში ოჯახების 91% ინტერნეტით უზრუნველყოფილია. კომპიუტერი კი რაც ასევე აუცილებელია ონლაინ გაკვეთილებზე დასასწრებად, რეგიონის მოსახლეობის მხოლოდ 69%-ს აქვს. ჩვენ ნახეთ ახლა რეპორტაჟი, რომელიც ნათია ლომაძემ და მინდია მალაყმაძემ აჭარის მაღალმთიანეთში მოგვიმზადეს. ახლა კი სტუმარი უნდა წარვადგინოთ. ქალბატონი თამარ მოსიაშვილია, ჩვენი სტუმარი, რომელიც არის განათლების საკითხების მკვლევარი. მე როგორც ხედავ, ის უკვე ხაზია. საღამოშვიდობის ქალბატონ თამარ. გესმით ჩვენი ხმა? დიდი მადლობა, რომ გამონახეთ დრო, რომ ჩაგვერთოთ გადაცემაში და ვისაუბროთ ასეთ ძალიან მნიშვნელოვან და აქტუალურ საკითხზე, როგორც არის დისტანციური სწავლების პრობლემები. პირველ კითხვას დაგისვამთ, ქალბატონ თამარ. აი ამ ეტაპზე, მოდით დავიწყოთ ასე, აი რა რეფორმა სჭირდება სკოლას, რომ აი ამ პრობლემებიდან გამოძრეს, რასაც ქვია დისტანციური სწავლების საკითხები? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მე მგონია, რომ პანდემიის პერიოდი ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მძიმე პერიოდი ჩვენს ცხოვრებაში და ჩვენი განათლების სისტემისთვის და ახლა ძირითადად მთელი ქვეყანა და სკოლებიც იმყოფებიან აი ამ შეზღუდვებზე რეაგირების პროცესში. შესაბამისად, რაც მეტი მხარდაჭერა ექნებათ ჩვენს ბავშვებს და სტუდენტებს საგანმანათლებლო საჭიროებების შესაბამისად იქნება მით უკეთესი. მაგრამ ეს ვინაიდან თითოეული სკოლისა თუ მოსწავლის სტუდენტის საჭიროება არის უნიკალური, ასევე დამოკიდებულია მთელ რიგ ფაქტორებზე, სად მდებარეობს სკოლა, უნივერსიტეტი და ასე შემდეგ. ეს საჭიროებებიც არის მრავალფეროვანი. ქალბატონ თამარ, სანამ აი ამ რაღაც სიტუაციას და იმ შედეგებს, რასაც ეს საკმაოდ მძიმე სიტუაცია მოგვიტანს, აქვს ორი განზომილება. ერთი არის
საგანმანათლებლო განზომილება, როგორი არის სწავლასწავლების ხარისხი და როგორი გავლენა ექნება მას სკოლების, უნივერსიტეტების თუ თითოეული მოქალაქის ცხოვრებაზე და მეორე არის კეთილდღეობის საკითხები, რადგან პარალელურად ქვეყანაში სამწუხაროდ ძიმდება ეკონომიკური სიტუაცია და უფრო და უფრო მეტი ოჯახი ღარიბდება და ესეც მოახდენს გავლენას. ანუ ცალკე მხოლოდ საგანმანათლებლო თქვათ პროცესზე საუბარი არის საკმაოდ რთული, უფრო მეტად მნიშვნელოვანი არის რომ აი ეს თქვათ მეორე განზომილებაც ჩავრთათ ხოლმე დისკუსიაში, რადგან პანდემია გარდა სწავლასწავლების ხარისხის შემცირებისა, უთანასწორობის საკითხსაც საკმაოდ მწვავე პრობლემად ხდის. ქალბატონ თამარ, უთანასწორობის საკითხი არ ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა, თუმცა აქვე მინდა გკითხოთ, აი რატომ ვერ მოხერხდა ამ პრობლემის გადაჭრა, როცა ამ საკითხზე ვსაუბრობთ, აი საითმიდის ეს ისრები, რაშია პრობლემა, გულგრილობის ამბავია, არის რესურსების არარსებობა, არაკომპეტენტურობა, არასაკმარისი ინფორმირებულობა, მთავრობის თუ აი რასთან გვაქვს საქმე 8 თვის განმავლობაში, რატომ ვერ მოხერხდა ამ ადამიანების, აი მოსწავლეების ინტერნეტით უზრუნველყოფა, თუნდაც რომ მათ შეძლონ საგაკვეთილო პროცესში მონაწილეობა. ანუ ამ პრობლემის წინაშე ვდგავართ ყველაზე მეტად ახლა. რა თქვენ რაში ხედავთ პრობლემას? დიახ, მე ვფიქრობ, რომ ზოგადად სახელმწიფო ამ ეტაპზე სახელმწიფო მარტივად გადაწყვიტა საკითხის მოგვარება და ჩათვალა რომ სადაც ინტერნეტი არ არის, იქ ბავშვებს ექნებათ ტელესკოლა. ნუ ცხადია რომ ეს აბსოლუტურად მიუღწეველი შედეგი იყო და ტელესკოლამ თავის მიზანს ვერ მიაღწია. ყოველ შემთხვევაში მე არ ვიცი არც ერთი შემთხვევა, როდესაც ბავშვი ვერ იღებს განათლებას, არ აქვს ინტერნეტი და ის განათლებას იღებს ტელესკოლის საშუალებით. ეს იყო საკითხის მარტივი გადაწყვეტა, უცებ გადაწყვეტა და კიდევ საზოგადოებაში შეიქმნა იმის ილუზია, რომ თქვათ პირველი არხი გარდაიქმნება საგანმანათლებლო არხად და არაუშავს თუ ეს ამ ბავშვების პრობლემას ვერ წყვეტს. ნუ დემაგოგიის მორიგი ტალღა იყო წამოსული, რა ტალღამაც პრაქტიკულად ვერაფერი სარგებელი ვერ მოუტანა იმ ბავშვებს, რომლებიც სწავლასწავლების პროცესის მიღმა დარჩნენ. ყველაზე მწვავე და ეკონომიკურად საკმაოდ თქვათ მაღალბიუჯეტიანი პრობლემა, რომელიც ჩვენი ბავშვების და ჩვენი საზოგადოების წინაშე დგას, განსაკუთრებით რეგიონებში, ეს არის უწყვეტი ინტერნეტი, რადგან თქვათ მოგეხსენებათ ეს ინტერნეტი, რომელიც მობილურებზე არის მიბმული, არის საკმაოდ ძვირი და ადამიანები უბრალოდ ვერ ახერხებენ ინტერნეტით დაუკავშირდნენ ვთქვათ მასწავლებლებს და საათობით ვიდეო გაკვეთილებში ჩაერთონ. აი ამ საკითხთან დაკავშირებით სამწუხაროდ სახელმწიფოს მხრიდან არც გადადგმულა არავითარი ნაბიჯი, მე მიმაჩნია ეს ხარვეზად COVID-თან რეაგირებასთან დაკავშირებით გასაგებია რომ საზოგადოების მხრიდან ასეთი ნაბიჯები გადაიდგა, თვითონ საზოგადოებრივი ჯგუფები ძირითადად აქტიურობდნენ და მოსწავლეებს ჩუქნიდნენ კომპიუტერებს, ყიდულობდნენ ინტერნეტ ბარათებს და ასე შემდეგ. ქალბატონ თამარ, თქვენ ახსენეთ სახელმწიფოს მხრიდან რეაგირება და მე მინდა გკითხოთ აქვე გაგაწყვეტინოთ თუ შეიძლება სახელმწიფოს ერთადერთი რეაგირება რაც ჰქონდა გამოსცა მინისტრმა ბრძანება ნომერი 95 9 სექტემბრის თარიღდება ეს ბრძანება, რომლითაც მნიშვნელოვანი ვალდებულება დაეკისრათ თავად სკოლებს და რესურს ცენტრებს, რომ მათ უზრუნველყონ ყველა საჭირო ტექნიკით იქნება თუ ინტერნეტით მოსწავლეები, რომ შეძლონ მოსწავლეებმა უწყვეტად მონაწილეობა ამ საგანმანათლებლო პროცესში. თუმცა ჩვენ სამწუხაროდ თქვენ არ გქონდათ საშუალება რომ სიუჟეტი მოგესმინათ, მაგრამ სიუჟეტში ვნახეთ რესურს ცენტრის ხელმძღვანელი, რომელიც ამბობს, რომ იცით რა არის ოჯახები და მშობლები ჩვენ არ მოგუმართავენ პრობლემით, თორემ თუ მოგუმართავენ ალბათ დაეხმარებოდნენ. სამინისტრომ მთლიანად მოიხსნა ეს პასუხისმგებლობა და გადააბარა სკოლებს. თქვენი აზრით სწორი იყო თუ არა აი ამ პასუხისმგებლობის ესე ქვედა დონეზე გადატანა, როცა პანდემიაზე ვსაუბრობთ და ესეც მასშტაბურ პრობლემაზე ვსაუბრობთ? ზოგადად პასუხისმგებლობის სკოლებზე გადატანა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ საქართველოს 2300 სკოლა ძირითადად ელოდება ბრძანებებს და თქვათ რეკომენდაციებს სამინისტროდან. მაგრამ აი ამ შემთხვევაში, როდესაც სკოლას არ აქვს რესურსი, ელემენტარულად უნდა არსებობდეს პროცედურა, რომელიც სკოლებს საშუალებას მისცემს, რომ თქვათ მიმართონ ან საზოგადოებას ამ სახელმწიფო უწყებებს, როდესაც ისინი აღმოაჩენენ, რომ მათ მოსწავლეებს არ აქვს სახლში ინტერნეტი, ან მათ მოსწავლეებისთვის პრობლემა არის
ვთქვათ, ციფრული ტექნოლოგიები. ასეთ შემთხვევებსაც ნაკლებად ხვდებით, ხო, სკოლები პრაქტიკულად არ საუბრობენ ამ საკითხზე. იშვიათად გვინახავს, ვთქვათ, სკოლის წარმომადგენელი, ადმინისტრაციას გულისხმობ, რომელიც თამამად საუბრობს, რომ ჩემი მოსწავლეები, ვთქვათ, 20%, 30 ან იქნებ უფრო მეტიც, სხვადასხვა მიზეზების გამო, იმის გამო, რომ არ აქვს უწყვეტი ინტერნეტი, არ აქვს კომპიუტერი, არ არის ჩართული სასწავლო პროცესში. ასეთი ტიპის დისკუსიები ჩვენთან რაღაცნაირად ფარდის მიღმა ხდება და არ ხდება გასაჯაროება. კი ბატონო, თუ სკოლებზე არის გადაცემული ეგ პასუხისმგებლობა, ზოგადად რაც მეტი პასუხისმგებლობა გადაეცემა სკოლებს, ის ძალიან კარგია, მაგრამ ხარდაჭერის მექანიზმებიც უნდა იყოს. თუ ჩვენ სკოლებზე მოვახდენთ, ვთქვათ, პასუხისმგებლობის გადატანას და მთელი რესურსები, ფინანსურ რესურსებს გულისხმობ, ექნება სახელმწიფო უწყებებს, ასე ვერავითარ შედეგზე ვერ გავალთ. ამიტომ არის მნიშვნელოვანი მეტი მხარდაჭერა სკოლებისთვის და მხოლოდ სარიელი წინადადება, რომ სკოლას აქვს უფლება უზრუნველყოს მოსწავლე ინტერნეტით და კომპიუტერით, როდესაც მთელი ფინანსური რესურსები არის სახელმწიფო უწყებების ხელში კონცენტრირებული, როდესაც ეს სახელმწიფო უწყებები იწყებენ და შემდეგ ისე ასრულებენ სახელმწიფო პროგრამებს, მილიონებს ხარჯავენ, რომ არც მიზეზი ვიცით, რატომ დაიწყო ეს სახელმწიფო პროგრამა და არც ის ვიცით, რატომ დასრულდა ეს სახელმწიფო პროგრამა. გასაგები, ანუ ფინანსური პრობლემები რეალურად აქვს. ქალბატონ თამარ, მე მინდა რომ დარჩეთ ხაზზე და ეხლა მოვისმინოთ იმ ადამიანების კომენტარები, რომლებსაც ინტერნეტის პრობლემა არ აქვს, თუმცა დისტანციური სწავლების ფორმატმა რა პრობლემები შეუქმნა და რა უხორხილობები, ერთ-ერთი სტუდენტი ჩავწერეთ და ასევე მასწავლებელი. მოდით მოვისმინოთ მათი კომენტარები და დავბრუნდეთ და უპასუხოთ მათ შეკითხვებსაც. შარშანდელიდან მოყოლებული იმდენად შოკირებულ მდგომარეობაში ვიყავით ჩვენ პედაგოგები, რომ აი ესე მოულოდნელად მოგვიწია ონლაინ რეჟიმში გადასვლა და რომელიც აი ფაქტობრივად დრო არც კი ქონდა შესასწავლად, რომ გავrkoულიყავით რა დაგვეწყო და როგორ დაგვეწყო. დავალებები იყო შესამოწმებელი თუ რაღაცა იყო კლასში, ეს უფრო მარტივად ხდება, ხო? წაიკითხავ დაუშვა და ასწორებს 29 ბავშვი და აქ თითოეულს ინდივიდუალურად რომ უნდა შეუმოწმო 29 ბავშვს და უნდა გაუგზავნო უკავშირი და რა თქმა უნდა ძალიან დიდ პრობლემებს ვაწყდებოდით და უკმაყოფილებასაც რა თქმა უნდა და ჩვენ იმდენად გვგუნავდა ეს უკმაყოფილება მშობლების მხრიდან, რომ აი ჩვენ სხვა არ შეგვეძლო არაფერი, ანუ არ ვიცოდით როგორ რანაირად და მივყევით ამას ყველაფერს ნაბიჯ. წელს ახლა რა სიახლეც ჩვენ შევხვდა და რაც უფრო ასე ვთქვათ, გამართული სისტემა შევხვდა ამ Teams-ის პროგრამით უკვე და ცოტა ჩამოყალიბებული, ცოტა ამოვისუნთქეთ, თუ შეიძლება ითქვას, რომ ამოვისუნთქეთ, თუმცა უძილოხებებს მაინც ვაგრძელებთ, იმიტომ რომ არც ახლა მარტივი რა თქმა უნდა რომ აკონტროლო 9 კლასი და შემომსვლელი ბავშვი იქ ვიღაცა ვერ შემოდის, ვიღაცამ დატოვა ჩართული და ვითომ არის იქ მე დავალებებში რომ სათითაოდ ზოგი უკუღმა გიტვირთავს ამ ყველაფერს გადახედვა მარტო აღარ ყოფნის, როდესაც Teams-ით აპირებ გაკვეთილის ჩატარებას. იქ გინდა უკვე რაღაცა სიახლე შეიტანო, იქ რაღაცა YouTube არხებს ტვირთავ, იქ რაღაცა ფაილებს უმზადებ, რაღაცა PowerPoint-ში უკეთებ და უგდებ ამას მოსწავლებს და ანუ უფრო სახალისო გამომდის, მე პირადად გაკვეთილები, რადგან შემიძლია გამოვიყენო, ანუ ტექნიკა და სირთულე როგორც ესეთი, მე თუ გამიჩნდა ეს სირთულე, რომ შეიძლება ეკრანი გამიშავდა, გამიმწვანდა და თუ კი ტექნიკა კარგად გამართული არ აქვს, იმ რესურსს, რაც რეალურად აქვს Teams, ჩვენ მასწავლებლები ვერ ვიყენებთ, აი ერთი ალბათ 60-70% იმის ვერ ვიყენებთ, რაც უნდა გამოვიყენოთ წესი და რიგით ამ პროგრამით. წინასწრებში უფრო პრობლემას ვაწყდებოდით. შეიძლება ეს პრობლემები არაფერია იმასთან შედარებით, ვისაც ვთქვათ, იმ ბავშვებს უფრო მეტი პრობლემა აქვს, ვისაც ინტერნეტთან არ აქვს წვდომა, მაგრამ ვფიქრობ, რომ ესაც გასათვალისწინებელია, იმიტომ რომ სწავლის ხარისხზე ძალიან მოქმედებს და აგდებს სწავლის ხარისხს შეიძლება ითქვას. პირველ რიგში ის, რომ წელს ჩავაბარე მაგისტრატურაზე, არ ვიცნობ სტუდენტებს, არ ვიცნობ ერთმანეთს და შეიძლება სასაცილოდ დაჭრედეს, მაგრამ როცა მოგვეცა, ვთქვათ, ჯგუფური სამუშაოს დავალება ეგრევე, რაღაც არ ვიცნობდით ერთმანეთს, ვერ დაუკავშირდით, რთული იყო ეს კომუნიკაციის დამყარება. ძალიან რთულია იჯდეს სახლში, კომფორტულ გარემოში, ლეპტოპის წინ და რაღაც 2 საათი, 2 საათი ნახევარი, 3 საათი უსმენდე ლექციას, მიუხედავად იმისა, რომ ის ძალიან საინტერესოა,
ხანდახან ლექტორს ვერ ვხედავთ, თქვათ, რიგი პრობლემების გამო, ტექნიკური პრობლემების გამო და გონია რომ რაღაც რადიოს უსმენთ და კონცენტრირება ძალიან გვიჭირს. გონება გვეფანტება, მე ისევ უბრუნდებით, მოკლედ ესეც სწავლის ხარისხზე ასე თუ ისე მოქმედებს. სრულებით ვეთანხმები, მეც მსმენია რომ პეტიცია შეადგინეს, რომ სწავლის საფასური უნდათ შემცირებულიყო. ვეთანხმები ამ მოსაზრებას, იმიტომ რომ მართლა ხარისხი განსხვავდება, თუმცა ჩემს უნივერსიტეტში არ ყოფილა ამ კუთხით რაიმე მოძრაობა ან ვინმე ინიციატორი ამის არ ყოფილა. ვფიქრობ, რომ ალბათ უნივერსიტეტები არ გადახედავენ ამას და არ შეიცვლება, მაგრამ რეალურად მინიმუმ ის, რომ აი ბიბლიოთეკასთან არ გვაქვს წვდომა, არ აქვს წვდომა და ეს მხოლოდ ესეც კი არის საკმარისი იმისთვის, რომ სწავლის საფასური პროპორციულად რაღაც კუთხით ოდნავ მაინც შემცირდეს. გარდა ამისა, აღარ ვისაუბრებ იმაზე, რომ აღარ უწევთ რაღაც სხვადასხვა რესურსებში თანხის დახარჯვა, ეს იქნება აუდიტორიებში სიარული და ასე შემდგომ. ჩვენ მოვისმინოთ ეს კომენტარები, სადაც მნიშვნელოვან საკითხებს აყენებენ ჩემი აზრით სტუდენტი და მასწავლებელიც. ქალბატონ თამარ, თქვენ თუ ისმენდით მათი ხმა თუ გესმოდათ? დიახ, მეტნაკლებად მესმოდა და როგორც მე გავიგე ცოტა არის ხარვეზებით ისმოდა. ფინანსურ ნაწილზე ისაუბრა სტუდენტმა. დისტანციური სწავლების ტექნიკურ მხარეზე, დისტანციური სწავლების ხარისხზე და ასევე საუბარია ხომ არ უნდა შემცირდეს სწავლის გადასახადი. კი ბატონო, სწორად გაიგონეთ და თუ შეიძლება ძალიან მოკლედ გვიპასუხეთ და ჩვენ სამწუხაროდ ვეღარ ვეტევით დროში და სხვა დროს დავუბრუნდეთ ფინანსურ საკითხებზე თემას. ანუ ვერ გავიგეთ თქვენი კითხვა. სწორად გაიგეთ თქვენ რა აქცენტები გააკეთეს ჩვენმა რესპონდენტებმა, თუ შეიძლება მოკლედ გვიპასუხეთ და ფინანსურ ნაწილს რაც ეხება ძალიან დიდი თემა არის, ვფიქრობ და სხვა გადაცემებში შეიძლება ამაზე ვისაუბროთ ხო? დიახ, ცხადია ვეთანხმები თქვენს თქვათ რესპონდენტებს, ნამდვილად ტექნიკური პრობლემები არსებობს ის სწავლების ხარისხთან დაკავშირებული კითხვებიც, რადგან ამ შემთხვევაში ეს იყო მყისიერი რეაგირება და როგორც სტუდენტმა მოსწავლემ, ასევე პროფესორმა და მასწავლებელმა არ იცოდნენ თქვათ დისტანციურ სივრცეში სწავლების პროცესის წარმართვა. ამასთან დაკავშირებით ცხადია სასურველი იქნებოდა თქვათ რატონეზეც შესაძლებელი იქნებოდა გარკვეულ სკოლებს კონსულტაციები კვალიფიციურ ადამიანებთან ამისი შესაძლებლობა ჰქონოდათ ისევე თქვათ უნივერსიტეტებს საჭიროების შემთხვევაში, მაგრამ ვინაიდან ეს ცოტა მეტად უფრო ფუფუნებად ჩაითვალა ჩვენი სახელმწიფოს მხრიდან, უფრო მეტად აქცენტი გაკეთდა თქვათ ისეთ საკითხებზე, ცენტრალიზებულ საკითხებზე და ისეთ პროექტებზე, როგორიც არის თქვათ კომპლექსური დავალებების მომზადება, ციფრული თქვათ Teams-ში რეგისტრაცია, რომელიც გადაუდებლად საჭირო იყო და ასევე თქვათ ტელესკოლაზე და ის საჭიროებები, რაც კონკრეტულ სკოლებს და უნივერსიტეტებს აქვს, დარჩა ყურადღების მიღმა, განსაკუთრებით სკოლებს, რადგან უნივერსიტეტებს ქალბატონ თამარ, ჩვენ შემდეგ გადაცემებშიც აუცილებლად უნდა მიუბრუნდეთ და ეხლა ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ, რომ გადაცემაში მიიღეთ მონაწილეობა, სამწუხაროდ უნდა დაგემშვიდობოთ. არაერთხელ იქნებით ჩვენი გადაცემის სტუმარი, დარწმუნებული ვარ. დიდი მადლობა, ვემშვიდობებით სტუმარს. ეხლა კი უნდა გადავიდეთ უცხოეთზე. 2019 წლის მონაცემებით მსოფლიოში 264 მილიონ ბავშვს სწავლის შესაძლებლობა არ აქვს. პანდემიის გამო ამ რიცხვს თითქმის 200 მილიონი ბავშვი დაემატა, რომელიც განათლებას არც სკოლაში და არც სახლში არ იღებს. კორონავირუსმა მოსწავლეების ცხოვრება თავდაყირა დააყენა. პანდემიის გამოცხადებისთანავე სკოლები დაიხურა და სწავლა ონლაინ სივრცეში გადავიდა, თუმცა მას შემდეგ ბევრი რამ შეიცვალა. ქვეყნები სწავლების ახალ სტრატეგიებს და მეთოდებს ამუშავებენ, რომ განათლების ხარისხი შეინარჩუნონ. ჩვენ ახლა გაჩვენებთ რა ხდება განვითარებულ ქვეყნებში, როგორ უმკლავდებიან ამ პრობლემას პანდემიით გამოწვეულ პრობლემას ზოგიერთ ქვეყანაში, მით უმეტეს როცა მკაცრი каранტინის პირობებია ზოგიერთ ქვეყანაში. ასევე გაჩვენებთ რა ხდება იმ ქვეყნებში, სადაც ეკონომიკურად მაღალი განვითარების ქვეყნებია, ისინი როგორ ახერხებენ ამ პრობლემებთან ბრძოლას. ამ თემაზე ვიდეო კოლაჟი მოგიმზადეთ, რომლის შემდეგ სტუმარი გვეყოლება ამერიკიდან, ის უშუალოდ არის ჩართული ამ პროცესში, სენტ-კლაუდის უნივერსიტეტის განათლების ადმინისტრირების საკითხებს სწავლობს. შორენა დოლობერიძე იქნება ჩვენი სტუმარი. მოდით ვნახოთ ახლა რეპორტაჟი და შემდეგ უკვე დავბრუნდეთ სტუმართან. From Asia to the Middle East
პანდემიის პირობებში სასწავლო პროცესის განახლება მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში სხვადასხვაგვარად გადაწყდა. ახალი სასწავლო წლიდან ათობით მილიონი მოსწავლე დაუბრუნდა სკოლებს, თუმცა სასწავლო პროცესში ჩართვა მათ შეცვლილი პროტოკოლით მოუწიათ. სოციალური დისტანციის დაცვა საკლასო ოთახებში, სასადილოებსა და დერეფნებში და ჰიგიენური ნორმების დაცვა. უსაფრთხოების მაქსიმალურად დაცვის მიზნით სკოლებში სადეზინფექციო ცენტრები გაიხსნა. მიუხედავად ამისა, მშობლების, მასწავლებლების და უფლებადამცველი ორგანიზაციების ნაწილი მაინც ეწინააღმდეგება მოსწავლეების საკლასო ოთახებში დაბრუნებას. თუმცა ბევრი მშობელი ბედნიერია, რომ ისინი ნორმალურ ცხოვრებას დაუბრუნდნენ. რას ურთ მშობლებს? სწორედ ამ საკითხის შესწავლას დაეთმო წინა სასკოლო პერიოდი ამერიკის შეერთებულ შტატებში და მშობლების სურვილის გათვალისწინებით სწავლა სკოლებში ჰიბრიდულ, ინდივიდუალურ, სრულად დისტანციურ და რიგ შემთხვევებში სრულად დასწრების ფორმატზე გადავიდა. რამდენიმე შტატში კი სასკოლო სივრცეში სრული დატვირთვით სწავლება გადაწყდა. სახელმწიფო სკოლების ოფიცერთა საბჭოს შეფასებით ამერიკულ სკოლებს პროტოკოლით გათვალისწინებული სოციალური დისტანცირების და სხვა უსაფრთხოების ნორმების დანერგვა რამდენიმე მილიარდი დოლარი დაუჯდა, რის გამოც პრეზიდენტმა ტრამპმა სკოლების სრულად გახსნა მოითხოვა და ფედერალური დაფინანსების შეწყვეტითაც კი დაიმუქრა. ევროპის ქვეყნები უსაფრთხო სწავლების ახალ სტრატეგიებს ამუშავებენ, რამაც საბოლოოდ ხარისხიანი განათლება უნდა უზრუნველყოს. მათმა უმრავლესობამ მკაცრი შეზღუდვების პირობებშიც კი სკოლების ღია დატოვების გადაწყვეტილება მიიღო. მიუხედავად იმისა, რომ სკოლების გახსნა იოლი არ ყოფილა, გერმანია პრიორიტეტად მიიჩნევს დაწყებითი სკოლები იყოს ღია, თუმცა კლასების ნაწილი დისტანციური სწავლების რეჟიმზე დარჩა. სწავლების ციფრული ფორმატი მიუღებელი აღმოჩნდა მშობლების ნაწილისთვის, რომლებიც მიიჩნევენ, რომ კომპიუტერებისა და უსადენო ინტერნეტის გამოყენება უარყოფით გავლენას ახდენს მათი შვილების ჯანმრთელობაზე. ამ და სხვა მიზეზით გერმანიაში მრავლად აღმოჩნდა ოჯახები და სკოლებიც კი, სადაც ციფრული მოწყობილობები უბრალოდ არ აქვთ. სკოლების დიჯიტალიზაციაზე გერმანიის მთავრობას სოლიდური თანხის დახარჯვა მოუწია. 5 ნოემბრიდან 2 დეკემბრამდე იმოქმედებს ახალი ეროვნული რეგულაცია ინგლისში, რომლის თანახმად სკოლები, უნივერსიტეტები და კოლეჯები არ დაიხურება. თუმცა ეს ყველაფერი იქნება გამკაცრებული უსაფრთხოების ზომების თანხლებით. ინგლისის სკოლებში პანდემიის დროს ჰიგიენის, კლასების ვენტილაციის ან დისტანციის დაცვის გარდა პრიორიტეტი იქნება სპორტი და ღია სივრცეებში ფიზიკური აქტივობების მოწყობა. COVID დადებითი პასუხის შემთხვევაში მოსწავლეები და მათი ახლო კონტაქტები 14 დღიან იზოლაციას გაევლიან, რა დროსაც მათ დისტანციურ რეჟიმზე გადასვლა მოუწევთ. COVID აფეთქების ფონზე სკოლები არ დაუხურავს შვედეთს. დაწყებითი კლასები რამდენიმე სასწავლებელში ნაწილობრივ ღია დატოვა ბელგიამ და ნორვეგიამაც. ნიღბების და დისტანციის გარეშე დანიის სკოლები უგულებელყოფენ COVID-19-ს ჯერჯერობით წარმატებით. საფრანგეთში კი სკოლებში არასაკმარისი უსაფრთხოების ზომების გამო მასწავლებლები გაიფიცნენ. საპროტესტო აქციაზე გამოსული პედაგოგები ამბობენ, რომ სკოლებში ვერ მოხერხდა მოსწავლეთა ნაკადის მართვა. გადავსებულ საკლასო ოთახებსა და სასადილოებში კი სოციალური დისტანცირება შეუძლებელია. მასწავლებლები შიშობენ, რომ ამ პირობებში ვირუსისგან თავს ვერ დაიცავენ. 7 ნოემბრიდან საყოველთაო კარანტინი ამოქმედდა საბერძნეთში. ახალი შეზღუდვების თანახმად დაიხურა საზოგადოებრივი თავშეყრის ობიექტები. მოქალაქეებს კი სახლიდან გასასვლელად სპეციალური ნებართვები სჭირდებათ. თუმცა ამ პირობებშიც კი ქვეყანამ დაწყებითი სკოლები არ დახურა. მაღალ კლასებში კი სწავლება დისტანციურ რეჟიმზე გადავიდა. თურქეთში კი სკოლები ჰიბრიდულ რეჟიმზე გადავიდა. მოსწავლეები 2 დღე სკოლებში, დანარჩენი დღეები კი ონლაინ სწავლობენ. ინტერნეტით და ონლაინ სწავლებისთვის საჭირო მოწყობილობებით მოსწავლეები მთავრობამ უზრუნველყო. თუმცა ქვეყნის რიგ რეგიონებსა და სოფლებში მოსწავლეები დისტანციური სწავლების პროცესში ინტერნეტის ცუდი ხარისხის გამო კვლავ ვერ ერთვებიან. ალტერნატივად მოსწავლეებს სატელევიზიო გაკვეთილებს თავაზობენ. Şimdi biraz da omuzlar. გრძელვადიანი კრიზისის პირობებში COVID-19-ის პანდემიამ შექმნა განათლების სისტემის ყველაზე დიდი რღვევა ისტორიაში. გაეროს მონაცემებით დაზარალდა 1,5 მილიარდზე მეტი სტუდენტი და მოსწავლე მსოფლიოს 190-ზე მეტ ქვეყანაში. Human Rights Watch-ის ანგარიშის თანახმად, პანდემიით გამოწვეულმა სირთულებმა არსებული საგანმანათლებლო უთანასწორობა გააღრმავა. თუკი შვეიცარიაში, ნორვეგიასა და ავსტრიაში სტუდენტთა აბსოლუტურ უმრავლესობას 95%-ს აქვს კომპიუტერი,
რომელსაც ისინი სკოლაში იყენებენ ეკონომიკურად ღარიბ ქვეყნებში. ამას მხოლოდ მცირე პროცენტი ახერხებს. შეძლებს თუ არა მსოფლიო გაუმკლავდეს პანდემიისგან მიღებულ დარტყმას, მაშინ როცა სამუშაო ადგილები მცირდება. ხომ არ გახდება ამ პერიოდში კურსდამთავრებული თაობა, ეგრეთ წოდებული შეწირული თაობა. ამ კითხვებზე პასუხისგაცემა ჯერ ისევ რთულია. ნახეთ ჩვენ მიმოხილვა რა ხდება მსოფლიოში, ახლა კი სტუმართან უნდა გადავიდეთ. შორენა დოლაბერიძე გვერდება ამერიკიდან, როგორც უკვე გითხარით და ხაზეა შორენა, მე როგორც ვიცი, მესმის მისი ხმა. საღამოშვიდობისა შორენა. თქვენთან დილა პრინციპში. თქვენთან დილა. მარი პირველ რიგში თქვენ გილოცავთ ეთერში დაბრუნებას მთელ თქვენს გუნდს და მოსახლეობას კიდევ უსურვებ ჯანმრთელობას და გამძლეობას ამ პანდემიის პირობებში. დიდი მადლობა. შორენა, პირდაპირ კითხავ, როგორ მოახერხა ამერიკამ, რომ გადასულიყო აერჩია სწავლების ის ფორმატები, რომელიც მისაღები იქნებოდა მშობლებისთვის. ანუ თქვენი შვილიც მე როგორც ვიცი, სკოლაში სწავლობს, თქვენ სტუდენტი ხართ, როგორ მოახერხდა ის სწავლების ხარისხის შენარჩუნება პანდემიით გამოწვეული კრიზისის ფონზე, ამაზე გითხარით. მარი, დიახ, ანუ პირველ რიგში დავაზუსტებ, როდესაც ამერიკაზე ვსაუბრობთ, ანუ მე ძირითადად მხედველობაში მექნება მინესოტის შტატი, იმიტომ რომ ვიცით, ახლა ამერიკა დიდია და ყველა შტატს დარწმუნებული ვარ, თავისი მიდგომები აქვს, მაგრამ ამასთანავე იმის გათვალისწინებით, რომ ამერიკას ძალიან უყვარს დაგეგმარება, დროული შეტყობინება ყველაფრის, სამოქმედო გეგმის გაწერა და ასე შემდეგ, სავარაუდოდ ყველა შტატში მსგავსი სიტუაცია იქნება. ეხლა ეს პანდემია ძირითადად მარტიდან დაიწყო, ხო, თებერვლის მეორე მარტიდან და ამ დროს უკვე დაიწყო დაგეგმა შემდეგი სასწავლო წლისათვის. ანუ ივნისში ჩატარდა კვლევა, სადაც მონაწილეობა მიიღეს მშობლებმა და დააფიქსირეს თავიანთი აზრი, ანუ რომელი მოდელი უფრო უნდათ, მაგალითად ჰიბრიდული მოდელი, რაც გულისხმობს იმას, რომ ნაწილობრივ ბავშვები ივლიან სკოლაში, ანუ კვირაში 2 დღეს ივლიან სკოლაში, ხოლო 3 დღეს სახლიდან გააკეთებენ, ანუ სახლიდან ექნება დისტანციური სწავლება. თუ იყო ასევე არჩევანში მთლიანად დისტანციური სწავლება. ანუ სკოლამ შემოგთავაზა ეს მოდელები. ახლა რაც შეეხება კვირაში 2-ჯერ სიარულს, რატომ? იმიტომ რომ კლასში 20 მოსწავლეა დაახლოებით, ხო, საშუალოდ. და აქედან, მაგალითად 2 შაბათს და 5 შაბათს დადის 10 მოსწავლე, ხოლო 3 შაბათს და პარასკევს შემდეგი 10 მოსწავლე. 4 შაბათობით მასწავლებელს აქვს. კითხავ, თუ შეიძლება, ანუ გასაგებია, რომ ამერიკას ფინანსური პრობლემები არ აქვს და ჩვენ მოხდინოს და ასე შემდეგ. თუ შეიძლება კითხავ, ჩვენ ვიცით, რომ ამერიკას ფინანსური პრობლემები არ აქვს და ვიცით, რომ დაურიგეს ლეპტოპები, დაურიგეს საჭირო ნივთები. სტუმარს თუ ესმის ჩვენი ხმა მითხარით. კლევის ანალიზი და უკვე აგვისტოს დასაწყისში ჩვენ ვიცოდით სად მიდიოდა ჩვენი შვილები, ანუ როგორი იქნებოდა მათი განათლების მოდელი, რას უნდა ველოდოთ და ასე შემდეგ. დაგეგმარება აუცილებელია, იმიტომ რომ მშობლებს ექნებათ რიგი პრობლემები, ანუ ბავშვის დატოვება და ასე შემდეგ. დიახ, შორენა, მინდა კითხვა დაგისვა, თუ გესმით ჩემი ხმა. და ასე შემდეგ. ახლა რესურსებს რაც შეეხება. არ ესმის სტუმარს მე მგონი ჩვენი ხმა და მინდა ვთხოვო რეჟისორს, რომ გააგონოს. ანუ შემოსავლების მიუხედავად, ანუ ყველა ბავშვმა მიიღო iPad-ი და ასევე მოგწერეს და გთხოვეს მიგვეწოდებინა ინფორმაცია თუ პრობლემა გქონდა ინტერნეტთან დაკავშირებით ან სასწავლო რესურსები თუ რამე გვაკლდა და ასე შემდეგ. შორენა, თუ გესმის ჩემი ხმა, მინდა კითხო. დიდი მობილიზება მოხდა ჩვენთან სწავლა დაიწყო სექტემბრის 14-ში სკოლებში და ამ დროისთვის უკვე აბსოლუტურად მობილიზებული იყო სკოლებიც, მშობლებიც, მასწავლებლებიც და ასე შემდეგ. ანუ ყველაზე ძირითადი რა არის, რომ მშობლებსაც და მასწავლებლებსაც, ანუ ყველას განათლების სისტემის ყველა რგოლს მიეცა არჩევანის საშუალება. ანუ თუ შენ თვლი, რომ შეგიძლია სკოლაში გაუშვა ბავშვი და უფრო უკეთესად მიიღებს იქ განათლებას და სახლში არ გაქვს ისეთი პირობები, რომ შეუწყო ბავშვს ხელი, უშვებს სკოლაში და სკოლა ვალდებულია, რომ უზრუნველყოს სანიტარული ნორმები და ასე შემდეგ. მაგრამ მე არ მესმის თუ რამეს მეკითხებით თქვენ სამწუხაროდ.
ყურსასმენი იქნებ გაიკეთო, რომ გაიგონო ჩვენი ხმა. მინდა ბოლო კითხვა დაგისვა. აი თქვენ განათლების ადმინისტრირების დოქტორანტი ხართ. შეგიძლიათ გამიმეოროთ შეკითხვა? დიახ, განათლების ადმინისტრირების დოქტორანტი ხართ. აი ამ საკითხებს სწავლობთ სწორედ ამერიკაში და კარგად იცნობთ საქართველოს რეალობასაც, ხომ? აი ამ გადმოსახედიდან რა გააკეთა ამერიკამ, რა გააკეთეს ევროპის სხვა ქვეყნებმა? როგორ ფიქრობთ, რისი გაკეთება არის შესაძლებელი ახლა საქართველოში, რომ ჩვენთან გამოსწორდეს სიტუაცია და უფრო მეტი წვდომა გქონდეთ განათლებასთან ქართველ მოსწავლეებს და სტუდენტებს? დიახ, ახლა საქართველოს განათლების სამინისტრომ გამოსცა ბრძანება, რომ სკოლა არის ვალდებული უზრუნველყოს ბავშვის განათლებაზე ხელმისაწვდომობა რა. კი, ვალდებული ამაში აბსოლუტურად ვეთანხმები, მაგრამ რესურსები მიიღო დამატებითი სკოლამ. თუ სკოლას რესურსები არ აქვს, ახლა ჩვენ საუბრობთ ამერიკაზე. ამერიკა მდიდარი ქვეყანაა, ყველა ბავშვს მისცა iPad-ი. ყველანაირად შეუწყო ხელი. საკვები, მაგრამ საქართველოში მსგავსი რესურსები არ გვაქვს და ამიტომ თავის ანაბარად ფაქტიურად მიტოვებული დირექტორები, სკოლის მასწავლებლები და მშობლები, თავისი რესურსებით ალბათ მაქსიმუმს აკეთებენ ჯერ ამის, მაგრამ პანდემია არ არის მხოლოდ რა ქვია, კარანტინის უზრუნველყოფა და სასტუმროს მიწოდება და ჭამა, განათლება ერთ-ერთი ძირითადი რგოლია და როგორ ვუმკლავდებით ამ საკითხს. შემდეგ მონიტორინგი ჩვენთან სულ ხდება, აი ყოველდღიურად თითქმის ხდება კომუნიკაცია. თუ მოსწავლე არ გააგზავნის დავალებას, რატომ ხდება ეს, რა დახმარება შეიძლება და ასე შემდეგ. ჩვენ ახლა მასწავლებლები თავისი რესურსების ფარგლებში აკეთებენ რაც შეუძლიათ, მაგრამ სად არის მონიტორინგი, ვინ ახორციელებს მონიტორინგს, რომ ყველა ბავშვი ღებულობს მონაწილეობას, ხო? გასაგებია, მოკლედ ფინანსური რესურსების თანხლებით არის მენეჯმენტის პრობლემა თქვენი მოსაზრებით, მე როგორც გავიგე. შორენა, თუ გესმით ჩვენი ხმა დიდი მადლობა გითხრათ, რომ მონაწილეობა მიიღეთ ჩვენს გადაცემაში. არ ესმის სტუმარს, ჩვენი ხმა სამწუხარო, ჩვენ ესე უხერხულად უნდა დავემშვიდობოთ სტუმარს და დიდი მადლობა უთხრათ, რომ მოახერხა და ჩაგვერთო ამერიკიდან. პრინციპში ჩემი ხმა არ ესმოდა, რომ კითხვები დამესვა, თუმცა ისაუბრა ძალიან საინტერესო დეტალებზე, რაც ხდება ამერიკაში პანდემიასთან ბრძოლის თვალსაზრისით და გამოთქვა მისი მოსაზრებებიც, როგორ უნდა რა არის საუკეთესო გზა საქართველოსთვის პანდემიასთან ბრძოლის. ეხლა კი მორიგი სიუჟეტი უნდა შემოგთავაზოთ, რატომ არ არის ჩვენი განათლების რეფორმები ეფექტური. მთავარი მიზეზი, რაც მრავალჯერ სხვადასხვა განათლების დარგის მკვლევარისგან მომისმენი არის ის, რომ განათლების რეფორმა იცვლება მინისტრების და ხელისუფლების ცვლილებებთან ერთად და ვერც ერთი გეგმა ბოლომდე სრულყოფილად ვერ განხორციელდა. განათლების სისტემას სჭირდება სწორი საკანონმდებლო რეგულაციები, სწორი სისტემური ხედვა და მიზნის მკაფიოდ განსაზღვრა. ამას ამბობს ყველა ინტერვიუში, რაც მომისმენია, როგორც წესი, განათლების პრიორიტეტი არის წინასაარჩევნო პროგრამებშიც და განათლების მნიშვნელობაზე ბევრს საუბრობენ ხოლმე. შემდეგ კი ისევ იგივე წრეზე მივდივართ. როგორია პოლიტიკური პარტიების ხედვა განათლების სისტემის რეფორმებთან დაკავშირებით, რა არის საჭირო, რომ განათლების ხარისხით ცოტათი მაინც წავიწიოთ წინ, აი ეს კითხვები დაუსვით იმ პარტიების წარმომადგენლებს, რომლებმაც ხმის უფლება საკანონმდებლო ორგანოებში უკვე მოიპოვეს და თუ შევლენ პარლამენტში, მათ შეუძლიათ რომ ჩვენი მომავალიც პრინციპში შეცვალონ. მოდით მოვისმინოთ ის კომენტარები, რომელიც ნაცია ლომაძემ ჩაწერა. სკოლას უნდა დაუბრუნდეს თავისი ფუნქცია. რას გულისხმობ ამას მე? ჩემი აზრით, სკოლის ატესტატი და სკოლის ეგრეთ წოდებული პორტფოლიო, სკოლაში დაგროვებული ქულები, თავისი ოლიმპიადები, თავისი სპორტული მიღწევები, საერთოდ როგორ იყო ბავშვი სკოლაში, ეს უნდა ფასობდეს იმისათვის მის მომდევნო, ესე იგი, საფეხურზე. ველოსიპედს ამით ავიგონებთ ამერიკაში მაგალითად, ბავშვებს არ აქვს ერთიანი ეროვნული გამოცდა. ისინი აგზავნებენ თავის ბექგრაუნდს, თავის CV-ს სხვადასხვა უნივერსიტეტებში და უნივერსიტეტი თვითონ წყვეტს, რომელი ბავშვი რომელ უნივერსიტეტში ჩაირიცხება, ვის ექნება სტიპენდია, ვის არა და როგორც წესი წარმატებული ბავშვები განათლების გარეშე გარჩებიან. ჩვენთან 70-80% სამსახურებისა ითხოვს უმაღლეს განათლებას. ეს არ არის ნორმალური და უნდა გაკეთდეს ყველაფერი, რომ პროფესიული განათლება იყოს
პოპულარიზირებული. ჩვენ ვართ საბჭოთა განათლების სისტემის მემკვიდრეები და ძალიან ჯიუტად ვაგრძელებთ ზუსტად იმ ტალღაზე მოძრაობას, რომ განათლება უნდა იყოს ცენტრალიზებული, რომ განათლება უნდა იყოს უნიფიცირებული და ყველა მისი რგოლი უნდა იყოს გაკონტროლებული ხელისუფლების მიერ. და მგონია, რომ სწორედ ამაში არის ყველაზე დიდი და ფუნდამენტური შეცდომა დაშვებული. პირველ რიგში აუცილებლად უნდა განთავისუფლდეს კერძო სკოლები რეგულაციებისგან, რომ მათ მიეცეთ საშუალება, რომ თავისი შეხედულების ამერთ წაიყვანონ საგანმანათლებლო პროცესი. საჯარო სკოლების დირექტორებს უნდა ირჩევდეს მშობლები და იმავდროულად საჯარო სკოლებსაც უნდა მიეცეს რეალური ავტონომია. და მესამე ძალიან კარგი იქნება, თუ კი ჩვენ ოდესმე ვაპირებთ იმას, რომ ჰომსკულინგის ინსტიტუტი დაუშვათ ქვეყანაში, მგონია, რომ COVID პანდემიის პირობებში ყველაზე კარგი მოცემულობაა მაგის განსახორციელებლად. ჩვენ ვამბობთ, რომ ნებისმიერი ასეთი ძირითადი საყოველთაო ტიპის მიმართულება, როგორც არის განათლების პოლიტიკა და რეფორმა, უნდა იყოს შეთანხმებული ოპოზიციასთან. რატომ? იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში ხელისუფლების ცვლილების შემდეგ ეს მუდმივი რეფორმის ხაზი იყოს გაგრძელებული. შემოიღეს სხვადასხვა ტიპის განსხვავებული სწავლებები, სემესტრული სწავლებები, მასწავლებელთა სერტიფიცირების საკითხები, იყო ბევრი სირთულეები, ბევრი ცვლილება, რომელიც ხელისუფლების ცვლილების ან თუნდაც წინასაარჩევნო კამპანიების პერიოდში ან წარსულს ჩავაბარებდით, ან საერთოდ გვერდით გადავდებდით და ასე შემდეგ. ეს სერიოზული პრობლემაა, რომელიც არ უნდა მივიღოთ და კონსენსუსზე უნდა დავაყრდნოთ ნებისმიერი განათლების რეფორმა. განათლების მიმართულებით ჩვენი გეგმა არის დეპოლიზირება მოხდეს სასწავლებლების, გავათავისუფლოთ საერთოდ პოლიტიკისგან. პირდაპირ არჩევით მივცეთ საშუალება დირექტორების, მასწავლებლებს და მშობლებს. აუცილებელია რომ ეს გამოყოფილი თანხები რაც არის აი ვაუჩერის სახით მიყვეს ბოლომდე ბავშვებს. როგორც ვიცით, ჩვენმა გუნდმა დავთვალე და სადღაც ბავშვზე მოდის 1700 ლარამდე ვაუჩერი და აუცილებელია რომ ეს თანხა იყოს სრულად დახარჯული ბავშვზე. აუცილებელია დეცენტრალიზაცია მოხდეს, აუცილებელია რომ მიეცეს საშუალება სკოლებს რომ თავისით ბიუჯეტი თავისით განაგონ. გადასახედია მასწავლებელთა პროფესიული განვითარების სქემა, ვინაიდან მხოლოდ გამოცდაზე დამოკიდებული არ უნდა იყოს მასწავლებელი, იქ უნდა იყოს მისი აქტივობა, დაგროვილი კრედიტები აისახოს. ანუ მას უნდოდეს, ეს იძულებითი არ უნდა იყოს. გარდა ამისა, სახელმწიფომ უნდა იზრუნოს, რომ მაქსიმალურად კონდეს მაღალი ხელფასი მასწავლებელს, რომ არ მოუწიოს სკოლიდან სკოლაში გადარბენით დაღლილს მესამე სკოლაში მისვლა, იმიტომ რომ ოჯახს ჭირდება, ხომ? ეს ხომ არავის უხარია. სკოლებს ის ვაუჩერი რაც აქვთ, უკვე აღარ ყოფნით, იმიტომ რომ ყველაფერი გაძვირდა, ხომ? ასეა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გაიზარდოს მოსწავლის დაფინანსება ვაუჩერით, გაორმაგდეს, რომ სკოლებს დამოუკიდებლობა ქონდეთ. პრიორიტეტული ეს არის სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებების რეფორმა და პირველ რიგში მათი ინფრასტრუქტურული მხარდაჭერა, ანუ რაც შეიძლება მეტი პირობითად რომ ვთქვა, საბავშვო ბაღი უნდა აშენდეს მომავალ წლებში. მეორე, პროფესიული განათლება უნდა იყოს ხელმისაწვდომი და ჩვენ გვაქვს პროგრამაში რომ მთელ საქართველოში ყველა მუნიციპალიტეტში იყოს პროფესიული განათლების დაწესებულებები და ასევე იქ გავრცელდეს ყველა ის პრივილეგია, რაც არის უმაღლეს სასწავლებლებში, იგივე საგრანტო დაფინანსების სისტემა და ასე შემდეგ. ეს გვაქვს ერთ-ერთი მიმართულება და მომავლის სკოლა. ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ, რომ ჩვენი სკოლა გახდეს ძალიან მალე, აი ესეთი საერთაშორისო სტანდარტების და აქ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის მასწავლებლების შრომის ანაზღაურების გაზრდა. ამის გარეშე ბუნებრივია ეს რეფორმა ვერ განხორციელდება. მთლიანად ძირფესვიანად უნდა შეიცვალოს განათლების სისტემის მართვის სტილი. სკოლას უნდა მიეცეს რაც შეიძლება მეტი დამოუკიდებლობა. სწავლება უნდა დაეფუძნოს თავისუფალ არჩევანს. სკოლამ დღეს დაკარგა ფუნქცია, ის ვერ უშვებს თავისუფლად მოაზროვნე პიროვნებას, რაც კარგად ჩანს მაგალითად უმაღლეს სასწავლებელში, როცა მოდიან ისინი, მათი დიდი უმრავლესობა ელემენტარულად აზრს ვერ აყალიბებს. ქვეყნის მართვის სისტემას დღემდე არ აწყობს არა მარტო სკოლაში, არამედ საერთოდ მთლიანად ქვეყანაში ამ თავისუფალი კონკურენტული მართვის სისტემის შემოღება. კონკურენცია, რეალური კონკურენცია და თავისუფალ არჩევანზე დაფუძნებული სწავლება უნებრივია მიგვიყვანს იქამდე, რომ ჩვენ ბოლოს და ბოლოს დავინახავთ იმ საშინელ ხარვეზებს, რაც ამ სისტემაში გვაქვს. თავარია პოლიტიკური ნება.
დიახ, თქვენ მოისმინეთ პოლიტიკოსების მოსაზრებები, მათ მიერ დასახელებული ყველა თემა ვფიქრობ ცალკე გადაცემების თემებია. ეხლა კი გადაცემის ბოლოსთვის პოზიტიური ვიდეო უნდა შემოგთავაზოთ რუბრიკა სახელწოდებით ჩემი გაკვეთილი, სადაც თავიანთ პროფესიაში წარმატებულ ადამიანებზე მოგიყვებით ამიერიდან. დღეს სოფიო გოგოხიას გაკვეთილს გთავაზობთ, რომელიც მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს წლევანდელი ფავორიტია. ჩვენ მას წალენჯიხაში, აფხაზეთის ნომერ მე-10 საჯარო სკოლაში ჩავაკითხეთ, სადაც ის ქართულ ენას და ლიტერატურას ასწავლის და არა მხოლოდ ამსაგან სასწავლით. მე უნდა დაგიტოვოთ ახლა ეს ვიდეო გადაცემის ბოლოსთვის, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენი გადაცემისთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა, თუმცა სათქმელი ამ და სხვა თემებზე, რა თქმა უნდა, ისევ ბევრია. დატოვეთ თქვენი ზუმი განათლებაზე, მოგწერეთ თქვენი მოსაზრებები და თქვენთვის საინტერესო თემები სოციალურ ქსელში. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით ნახვამდის. სოფიო გოგოხია მასწავლებელი როგორც მსურდა რომ ყოლოდა, გავხდი რა თქმა უნდა, უბრალოდ სახეცვლილად. მასწავლებლის წარმატება ვფიქრობ აუცილებლად უნდა შედგებოდეს სიყვარულისგან და წინსვლის განვითარების მუდმივი მცდელობისგან. სათაურივე ყვება მთელ ამბავს. ყველა მოსწავლის სიყვარული შესაძლებელია და სხვანაირად ვერ წარმომიდგენია, უბრალოდ რთულია ყველა მოსწავლესთან მისვლა ერთნაირად და შეუძლებელია და ეს არის მასწავლებლობის მუდმივი სევდა. რატომაც ავირჩიე ლიტერატურა, ამას ჰქონდა ერთი მთავარი მიზეზი. კაცობრიობამ რა განიცადა არსებობის დასაწყისიდან დღემდე, ამას ლიტერატურა გვიშრის თვალწინ და მომწონს, როცა ვასწავლი იმას, რას განიცდიან ადამიანები საუკუნეების განმავლობაში. ბავშვები მუდმივად ითხოვენ რაღაც ახალს. ის, რაც ვერ ესწრება ფორმალურ გაკვეთილზე, ეგრეთ წოდებულ ფორმალურ გაკვეთილზე, ის, რასაც არ ყოფნის ეს 45 წუთი, ამისთვის სკოლაში გვაქვს უამრავი კლუბი. ეს დრო, რომელსაც ჩვენ კლუბებში ვატარებთ, ჩვენი დრო ქვია ამას, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ამყარებს, ამტკიცებს იმ საპროგრამო მასალას, რომელიც სავალდებულოა ამრავალფეროვნებს და უფრო სახალისოს და საინტერესოს ხდის. სკოლა უნდა იყოს ჩართული განათლების მიცემაში, უნდა მოამზადოს ცხოვრებისთვის ადამიანი. სკოლა უნდა მოახერხოს, რომ შეავსოს ის დანაკლისი, რაც მოსწავლეს ვერ შეუძლო ოჯახმა. თანამედროვე სკოლები ახერხებენ თორე განათლების მიცემას. ვერ ვახერხებთ, ძალიან რთული პრობლემებია განათლების სისტემაში. სკოლას სჭირდება ბევრი ახალი, თავისუფლად მოაზროვნე მასწავლებელი, რომელიც შექმნის თავისუფალ შეუზღუდავ გარემოს. ბავშვებს სჭირდებათ გამართული ინფრასტრუქტურა და თანაბარი ხელმისაწვდომობა პანდემიის პირობებით, გათვალისწინებით და მის გარეშეც. რა არის მთავარი მამოტივირებელი ჩემთვის? არაერთ წამით ვიფიქრებ. ერთადერთი მამოტივირებელი არის მოსწავლე, რომელიც გინდა რომ აქციო თავისუფალ პიროვნებად. მგონია რომ ჯარისკაცს როგორც არ უნდა მოწყინდეს არასდროს ქვეყნის დაცვა, ისე მეც არ მაქვს უფლება რომ არ უნდა მომწყინდეს და არც მწყინდება, რა ვიცი. არ მწყინდება, არასდროს არ მომწყენია და როგორც კი მომწყინდება წავალ სახლში. მე ვარ სოფიო გოგოხია და ეს არის ჩემი გაკვეთილი.